რეგიონების პარალელურად აზიური ფაროსანას მონიტორინგის სისტემების დამონტაჟება თბილისშიც მიმდინარეობს. სურსათის ეროვნული სააგენტოს სპეციალისტებმა ფერომონიანი დამჭერების განთავსება დედაქალაქის ცენტრალურ უბნებში უკვე დაიწყეს. უწყების ინფორმაციით თბილისისა და მის შემოგარენში სოფლებში 250 მონიტორინგის სისტემა განთავსდება. სურსათის ეროვნული სააგენტოს თბილისის საქალაქო სამსახური დედაქალაქის მასშტაბით ამონტაჟებს აზიური ფაროსანას მონიტორინგის სისტემებს. თბილისში და თბილისის შემოგარენ სოფლებში და დასახლებებში დამონტაჟდება 250-მდე ფერამონი, რისი მონიტორინგის შედეგადაც დაიგეგმება შესაბამისი ღონისძიებები. ვასილ ბასილაძე ამბობს, რომ მონიტორინგის შედეგების გათვალისწინებით აზიური ფაროსანა საწინააღმდეგო ღონისძიებები დედაქალაქში მერიასთან შეთანხმებით განხორციელდება.